Kamar çobanino. Kamar çobani. Sen de çıkıp gelme. Ese gir o adam yani kuyruğu tak bismez. Ese iki ansambli. Ese iki ansambli torda isveneps. Ara sakmiyani vizitit him opeba kopuletshi. Dres gaimarta festivali mziani sakartvelo, sadats miiges monatsileoba ჩვენი სტუდიის აღსაზრდელებმა ანსამბლმა თორდა. ძალიან წარმატებული გამოსვლა იყო. ვულოცავ ბავშვებს კიდევ ერთხელ და ვუსურვებ ბედნიერ დასვენებას. ძალიან დიდი მადლობა ექსკლუზივის ადმინისტრაცია გეუბნება, ძალიან მაგრები ხართ. მადლობა, მადლობა, მადლობა. კიდევ ვიმღეროთ რამე ბავშვებო? ეხა აჭარულს გიმღერებთ. აჭარიდან. ისმავე ფანდა. არ გინდა. რა ხქვია მაქსიმ ღერასა უკან გადავარდები? ამ სიმღერას ქვია მონატრება. დავიწყე, თამამ. Be